აა ნახე რა ფერი მიჩნია ბოლო ფარში. ბურვაკის. რა ბურვაკი რაღა ხელა ღორი კაცო. აი ის ბურვაკი იყო 100 კილოეტრო რომ დავკაჩო. ხო. ხო და ახლა მაგას ამაში გაცხელებულ რობიოზე ვგიჟდები. ზორიკო ეხლა რას აკეთებ? ეს ხო მოვხარშეთ ეხლა. ხო და მოხარშული ვიჩინას ახლა დავყრი ტაფაზე, შევწვავ, შეაწიწკინებ. შევაწიწკინებ და გუშინდელ ცივ ლობიოს დავასხავ ზედ. ნახე რა გამევითეს. გიჟდები ამ საჭმელზე. ეს ისე არ არის ლობიოში რო ახარშავენ თქვა რაჭულ ლობიოს რო. იცი რა, მე არ ვიცი მასე, ასე მირჩევნია. აჰა. ამათა კარგად რო. შემწვარი ქონიანი ვიჩინა და წინა დღის ლობიო. ნახე რა კაი ჭრელი ნაჭრებია, ფენა-ფენა. არა ჯანმრთელიო, ისეო, ასეო, რა ვიცი, მე ვგიჟდები ისე მიყვარს და ეს ხო წიფლის ეშაპზე იბოლება. რა ვიცი, რა მქონდა წიფლის ეშაპა რა ჩვენიერი გამევიდა. აა ნახე რა ფერი კაია. ჭლებს გაურიო ცოტა. უფუფუფ. არა უფეთქე. ქონიან ნაჭრებს ჩავძებთ უფრო მაგაში. ასე მჭლეები ისედაც იჭმევა. აა ასე ხო ეხლა ლობიოში ბრწყიმი არა აქვს და ამის ისა კარგად. ამაში გაცხელებული ლობიო ახლა ნახე რა გამევიდა. აჰა. რაჭველები მეგონი ახარშავენ, ხო, ლობიოში? ლობიოში ახარშავენ. და გემრიელია იგიც იმადაც გიჟდები, მაგრამ აგი რაც ხარ ჩვენებურია. ამას გადაბრუნება უნდა რომ კარგად შეიბრაცო. ახლა ვიზამ მაგას ლობიოს კოდი თუმცა რა უხდება? იცი რა, ცოტა განცდა კი მაქვს იმის, რომ არაა ჯანმრთელი საჭმელი, მაგრამ ზოგჯერ რა უხდება. გემრიელია, კი. ზომიერად თუ მიიჩნევ, ახლა ამას ყოველ დღე ვერ შეჭამ და ზოგჯერ რა უჭირს. უ რა სურნელი დადგა ნახე, უ. უ ეს კი იქნება გემრიელი, აბა რა იქნება. უ რა ჯამროა. ამაზე ხა ცივი ჭადრიკაი იქნება. ცივი, წაგრილებული ჯობია. წაგრილებული, ხო. ესე გემო დაკავშირებულია ნებასთან. მართლა? აბა რა და გემოვნება და ეს ახლა ჩვენ აქ გემოებს წინ ვაშვებით რა ქვია რა. რა ვიცი, მე შეიძლება შესახედავად არაა კაი, მაგრამ ჩემი ბავშვობაა და ჩემთვის გემრიელი, ამაზე გემრიელი არაფერი არა. ამას ახლა ნედლი ხახვი არ უნდა მოვაყარო? მოვაყაროთ ცოტა. შენ თუ იტყვი მოვაყაროთ, მე არ ვიცი. არა, თუ რო აკეთებდნენ მეთქი, მე არ ვიცი. მეც არ ვიცი. რა ვიცი, მე მეგემრიელება ასე ახლა ჭადთან. უ ძალიან კაი მაშინ.